გასული წლის მონაცემებით ევროკავშირში 24-დან 74 წლის ასაკის პირების 31.8% უმაღლესი განათლება ჰქონდა, მათგან ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 17.4% რუმინეთში, ხოლო ყველაზე მაღალი 49.8% ირლანდიაში ფიქსირდება. უმაღლესი განათლების კურს დამთავრებულთა წილი სკანდინავიისა და ბალტიისპირეთის ქვეყნებში ევროკავშირის საშუალო დონეს აღემატება. შვედეთსა და ნორვეგიაში უმაღლესი განათლება მოსახლეობის 85%-ზე მეტს აქვს. ლიეტუვას შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი 54%-ს უტოლდება. გაერთიანებულ სამეფოში 25-დან 74 წლამდე მოსახლეობის 53.5%-ს უმაღლესი განათლება აქვს, შედარებით მეტს, ვიდრე ევროკავშირის დიდ ოთხეულში. მათ შორის ყველაზე მაღალი 38%-იანი მაჩვენებელი საფრანგეთსა და ესპანეთშია. რუმინეთის შემდეგ უმაღლესი განათლების მქონე მოსახლეობის ყველაზე დაბალი წილი 18.5% იტალიაშია. ევროკავშირის ქვეყნების საშუალო მონაცემს მცირედით ჩამორჩება გერმანიის მაჩვენებელიც და ის 31.5% შეადგენს. უმაღლესი განათლების მქონე მოსახლეობის წილი შედარებით უფრო დაბალია ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებში. განათლების დაბალი დონის მქონე მოსახლეობის რაოდენობით ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 61.8% თურქეთს ჰქონდა. აღსანიშნავია, რომ უმაღლესი განათლების კურს დამთავრებულთა წილი მნიშვნელოვნად იზრდება ახალგაზრდებში. 2022 წლის ანგარიშით ევროკავშირში 25-დან 34 წლამდე ასაკის მოსახლეობის 42%-ს უმაღლესი განათლება ჰქონდა. რუმინეთში ეს მონაცემი 24.7% უდრიდა, ირლანდიაში 62.3%. 25-დან 74 წლამდე მოსახლეობისგან განსხვავებით ფინეთსა და ისლანდიას ჰქონდათ უმაღლესი განათლების უფრო დაბალი წილი, ვიდრე ევროკავშირის საშუალო მაჩვენებელია. ევროპის 35 ქვეყანაში, რომელთა მონაცემებიც ხელმისაწვდომია 25-დან 34 წლამდე, ქალთა შორის უმაღლესი განათლების მქონე პირთა მაჩვენებელი უფრო მაღალია, ვიდრე იმავე ასაკობრივი ჯგუფის კაცებს შორის. 2022 წელს საშუალოდ უმაღლესი განათლება ევროპის ქვეყნებში მცხოვრები ქალების 47.6%-ს, ხოლო კაცების 36.5%-ს ჰქონდა. განსხვავება ყველაზე თვალსაჩინოა ისლანდიასა და სლოვენიაში, სადაც უმაღლესი განათლების მქონე ქალების რაოდენობა კაცებისას თითქმის 25%-ით აღემატება. ყველაზე დაბალი სხვაობა კი თურქეთში, შვეიცარიასა და გერმანიაშია, საშუალოდ 3%. და ბოლოს, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ევროკავშირში 25-დან 74 წლამდე ასაკის პირთა მაჩვენებელი უმაღლესი განათლების მიხედვით მუდმივად იზრდება. თუ 2020 წელს ეს მაჩვენებელი 19.1% იყო, 2022 წლისთვის 31.8%-ამდე გაიზარდა.